ონლაინ ტელევიზია GNTV კვალდაკვალ მიყვება საქმეს, რომელიც უკვე აბსოლუტურად ლეგიტიმურად შეფასდა როგორც ადგილობრივი ბიზნესის დატერორება. გარდა იმისა, რომ ქალბატონი მადონა ხაჩიძე ზიანდება, სერიოზული საფრთხეებია იმის, რომ ბიზნესმენები, რომელიც გეგმავდნენ ქალაქ ხაშურის მუნიციპალიტეტში რაიმე სახის, ესე ვთქვათ, ბიზნეს პროექტების განხორციელებას, უკვე მსგავსი პროექტებისგან თავი შეიკავო და კონკრეტულად არასანდოდ მიიჩნიონ ქალაქ ხაშურის მუნიციპალიტეტი და სხვა რომელიმე მუნიციპალიტეტში განახორციელონ ბიზნეს ინვესტიცია, რაც რა თქმა უნდა ისევ და ისევ ქალაქ ხაშურს დააზიანებს. ჩვენ შევისწავლეთ აბსოლუტურად დოკუმენტალური მასალა და უკვე ვესტუმრეთ ქალბატონ მადონა ხაჩიძეს დაბა სურამში და გადავიღეთ ვიდეო კადრებიც, კონკრეტულად ავსახეთ ის ტერიტორია, რაზეც სასამართლო დავა მიმდინარეობს. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ამ საუკუნეში ამ ტერიტორიაზე გზა არ ფიქსირდება, ამიტომ საერთოდ დავარაზე მიდის უკვე ეს არის საკითხავი. ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ 27-ში პირველ საათზე მოსამართლე გამოიტანს აბსოლუტურად სამართლიან განაჩენს. ეს არის ჩვენი 70-იანი წლებიდან ჩვენი ხო ეთქობა რომ ძველი. ეს ახლა შეღობილი რა ძგავთ, ამაზე გედავებია ხალხო არ გადამა. ამაზე გედავებია, მაგრამ ჭიშა. ანუ ეხლა ეს კარები რაც არის ღია. ეს უნდა ჩამოგართვა. კი ბატონო, ამ კარების მასეა, რომ სახელმწიფო მიწა გაქვს დაკავებული და მასქენია, გაგიხსენია. ამ მიწის დაკავებაზე სახელმწიფო მიწა გაქვს დაკავებული უკანონო და 3500 რენჯარიმა გადაგვახდევილეს. კიდე უნდათ რომ დავეჯარიმებინეთ, ოქმი შევიდა, უბრალოდ სასამართლო. როგქონდა ეხა წინა სასამართლო, მოსამართლე არ დააკმაყოფილა, ანუ ჯარი. აი ესაა სასტუმრო და მის მისასრულებელ გზას ფაქტიურად უკანონოდ უნდა რომ დაეპატრონონ და უკვე რა თქმა უნდა დამსვენებელი ფიზიკურად სასტუმროში ვეღარ შევა, ხო? ის იქით არაფერი აღარ არის ეს. აჰა. ეს ორი მოსახლე ვარ და ამ ორ მოსახლეს მოგვაკუთვნეს 87 წელს. აი ეს ადგილი გასასვლელად, ანუ ეს არის ჩვენი ეზოს ნაწილი, ამის საბუთიც გვაქვს. მაშინ გამოდის რომ ეს ხეებიც უნდა მოიჭრას აქ. კი, ხეებს მოსასე თუ. ხეებსაც უპირებენ მოჭრას? ანუ თქვენ უნდა ნახოთ რომ ამგეობიდან კომისიის წევრებს რომ ვკითხეთ რომ ხეები რო იდგას იქ, ხეების მოჭრას უპირებთ, გვითხრეს რომ არა, იქ ხე არ დგასო, ერთი ტყემალი დგასო. სახლი თუ იყო ხელმარჯვნივ, ანუ ჩვენი სახლი, ეს ვერ დაინახეს. იქ არ ვიცი თუ აღარ გვახსოვს, მაგრამ ხელის და გვახსოვს ერთი. ერთი სიტყვით აქ დგას ეს ხეები, რომლის მოჭრაც მოუწევთ, ალბათ უკანონო გადაწყვეტილებას თუ მიიღებე. თავარია. მეწყერული ზონა, არქეოლოგიური დასკვნებმა გაკეთებული მეწყერული ზონა, ამის ხელის ხლებაც არ შეიძლება. ბიძაჩემი სახლს ახლა უბრალოდ თუ გინდა გაჩვენებ, როგორი და ეს არის. კი. ბიძაჩემი სახლს სამწუხაროდ ქვემოთ ქონდა სახლი, რომელიც დაემეწყრა და აქ იყო მისი ვენახები და ვენახში აშენების უფლება მისცეს და რომ მისცეს ვენახში აშენების უფლება. აქ მისცეს, რა თქმა უნდა, ხო უნდა შემოსულიყო აქამდე, ხო, რო ესარგებლა სახში რომ ისულიყო. ანუ სახში შესასვლელად მერე ჩვენც და ბიძაჩემსაც მოგწეს ეს ადგილი. სარგებლობაში გამოგწეს 87 წელს. რო დადის გამგეობა და ატარებს სამწუხაროდ ეხა ეს კარები აქ ისეთი გაუბედურებულია, რომ ვერითო და გაჩვენებ ჩიგნით რა დღეს შეკედებს უდახსნილია. ანუ ძირითადად ეხლა ატარებენ ეხლა. აი ეხლა კომისიის წევრები აქ რომ მოვიდნენ, რა დაათვარიერეს ზოგადად? მონიტორინგი ჩაატარეს და ნახეს რომ მიტაცებული გვაქვს მიწა. რომელი? სახელმწიფო მიწა. არა, ნუ სასაცილოა მართა სატირალი რომ იყოს რა. ეს ხო იყოს, ეს იყოს სუპროფტექნიკური სასწავლებლის მიწა 5000 კვადრატი. ეს გაიყიდა მაშინ იმ წლებში, როცა ეს ბატონი ვაცაძე მუშაობდა გამგეობაში. დაანაწევრეს ესე მარტივ მომრავლება და დაყიდეს. ნუ ვინ გაყიდა ხა, ეს არ არის ჩვენი, ჩემი პრობლემა და არ ჩემი საქმე. ლაცაბიძის ნაკვეთი, რომ ჩვენ გვესაზღვრება ერთ-ერთი ჩვენ მამეზობელმა იყიდა მიწა და მის უკან არის ლაცაბიძის ნაკვეთი. ანუ პირდაპირ ჩვენი მოსაზღვრეც კი არ არის ლაცაბიძე, გესმით? ნოვს რომ გზა უყიდო ზემოდან. ზემოდან გურამიშვილის ქუჩა მიდის ასფალტიანი. იცი რა მაინტერესებს, ვიქთოთ რომ უყიდოთ ლაცაბიძე, საიდანაც მას უნდა ქონოდა წესით გზა, გესმით?
მოასფალტებული გზა მიდის, იმიტომ რომ აქ რომ იყო პროფტექნიკური სეზო, იმას იქიდან მქონდა. ეხა თქვენ რომ შემოხვედით ჩიხში, ხო? ჩიხის დასაწყისში რომ შემოხვედა ორი კოტეჯი რომ დგას, წითელ სახურავიანი კოტეჯების ადგილას იყო დიდი ალაყაფის კარები, საიდანაც შედიოდნენ. ეხა ბავშვობიდან მახსოვს თვალში ვიზუალურად და ამას ადასტურებენ, მაგრამ აქ გზა არ ყოფილა არასოდეს, არც წინა საუკუნეშიც კი არ იყო გზა გესმით. იცი მე რა მაინტერესებს? თვითონ ოლეგ ილაცაბიძე პირადად გითხრათ რომ იყიდეო? კი, არაერთხელ მითხრა. გზა მიმიდი იმასთან, გზა მიყიდე და საერთოდ არ მაინტერესებს ეგ შენი გზაო. რა ხო არ გონია რომ ხა ძალიან დიდი ინტერესი. და მე რა შევწუეთო ამ სასამართლო დავას? კი ბატონო, რა თქმა უნდა, აბა რა საქმეც იმაში არ 2002 წელს რო ნაკვეთი იყიდა და არ ქონდა გზა, გაახსენდა მხოლოდ მაშინ, როცა ნახა რომ აქედან შეიძლება და რაღაცა მიეღო სარგებელი. ნუ ეხა ეს ხო არის 2-2-4-ია რა. კომისიის წევრებმა რომელ გზაზე თქვეს რომ ადამიანი ძლივ შეეტევა? იმ გზაზე? თქვა, კი ბატონო, აი ამ გზაზე 2 მეტრა ნახა. ახლა ესე ბერდულა თუ გაიგე. აი ბატონებო, თქვენ ხედავთ ახლა, ესე იგი ამ გზას აი დაგანახავ სიგზეს და აქ თურმე ადამიანი შეიძლება ვერ შეეტიოს კომისიის დასკვნა. კიდე გზის დეპარტამენტთან გამოვითხოვე ჩვენ საბუთი თუ რა მეკუთება გზას. აქ ხედავთ სადმე რო გზა, სადმე შეიძლება კიდე სხვაგან გახვიდეთ აქედან. არაფერს ვერაფერს ვერ უკავშირდებით აქედან. ანუ ესე ვთქვათ, ეხლა ეს რა თქმა უნდა გზა არ არის, ჩვენ ნახეთ. ეს არის შესასვლელი, ეზო შესასვლელი, სადაც ერთში ცხოვრობს ბიძა ელგუჯა ხაჩიძე. ელგუჯა ხაჩიძე და ეს არის ჩემი. ეს არის კალბატონი მადონას შესასვლელი. ასე რომ არანაირი გზასთან არ აქვს საქმე და ყველანაირი დოკუმენტაცია ამტკიცებს, რომ საერთოდ ამ საუკუნეში აქ გზა არ ყოფილა.